მოსწავლე ახალგაზრდობის ცენტრში აღნიშნეს სასწავლო შემოქმედებითი კონფერენციის 70 წლის იუბილე. კონფერენციაში მონაწილე მოსწავლეები დაჯილდოვდნენ დიპლომებით და სიგელებით. მონაწილეებს, რომლებმაც თბილისში წარმატებით დაიცვეს დისერტაცია, პირველი ხარისხის დიპლომები ერგოთ, ხოლო დანარჩენები მეორე ხარისხის დიპლომებს და სიგელებს დასჯერდნენ. პირველად ვიხედი ამ კონფერენციაში მონაწილეობას და ძალიან მიხარია, რადგან პირველი ხარისხის დიპლომი ავიღე. დიდ მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს სკოლას, პედაგოგებს, მასწავლებლებს, მშობლებს და ყველას, ვინც დამეხმარა მე ამ ტიტულის მოპოვებაში. აღსანიშნავი ფაქტია ის, რომ ეს არის 70-ე, ანუ საიუბილეო კონფერენცია. ეს იყო ჩემი პირველი მცდელობა და რომელიც ძალიან წარმატებული გამოდგა. მე პირადად ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემი თავის დამაჯილდოვების მეორე ხარისხის დიპლომით. ეხლა დამჭა მხოლოდ ერთი წელი და მაქსიმალურად გამოვიყენებ ამ შესაძლებლობას. წარმატების შანსი ყოველას აქვს და მომავალი წლისთვის ვიბრძოლებ უკეთესი შედეგისთვის. ჩვენი სკოლიდან სამოსწავლეს გადაეცა პირველი ხარისხის დიპლომი, ერთს გადაეცა მეორე ხარისხის დიპლომი და ერთს ასევე სიგელი. მისასალმებელია ის ფაქტი, რომ წელს იყო მოსწავლე ახალგაზრდობის ეროვნული სასახლის 70 წლის იუბილე. ამ იუბილესთან დაკავშირებით ჩვენმა სკოლის მოსწავლეებმა აქტიურად მიიღეს მონაწილეობა. საერთოდ სასწავლო შემოქმედებითი კონფერენციის მიზანი ეს არის, მოსწავლეთა აქტიური ჩართვა სწორედ ასეთ შემოქმედებით საქმიანობაში და ნებისმიერი მასწავლებლისათვის და სკოლისათვის მე ვფიქრობ ძალიან დიდი მიღწევა და პრესტიჟია, როდესაც მათი მონაწილეები იმარჯვებენ. გარდა ამისა, მოსწავლეები იძენენ ღრმა ცოდნას. ეს არის კონფერენცია მიზნად ისახავს საერთოდ ცნობიერების ამაღლებას, ხვდებიან საინტერესო გამოჩენილ ადამიანებს, რაც საბოლოო ჯამში, შემდგომში ხელს უწყობს მათი აქტიური მოქალაქეობრივი პოზიციის ჩამოყალიბებას. დღეს ჩატარდა სასწავლო შემოქმედებითი კონფერენციის 70 წლის იუბილე. ვიყავი ქალაქ თბილისში და დავიცავი დისერტაცია. მონაწილეობა მივიღე ასტრონომიის სექციაში, თემის სათაურით კოსმოსის ლაბირინთებში, ავიღე პირველი ხარისხის დიპლომი და ძალიან ბედნიერი ვარ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხატო, რა თქმა უნდა, ქალბატონ ფოთოლაკაჭაიას და ნაირი გვარამია გეგეჭკორის. დღეს ჩატარდა სასწავლო შემოქმედებითი კონფერენციის 70 წლის თავი. ამ კონფერენციაში დავიმსახურე პირველი ხარისხის დიპლომი. ძალიან გახარებული ვარ. მინდა მადლობა გადავხატო ჩემ მასწავლებელს, რომლებიც მეხმარებოდნენ ამ პროექტის გაკეთებაში. ეს არის ჩემი პირველი წარმატება და მომავალ წელსაც აუცილებლად მივიღე მონაწილეობას. ლევანდელი კონფერენცია, რომელსაც ჩვენ მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედებით კონფერენციას ვეძახით, თავისი არსებობის 70 წელს ითვლის. წელს იყო საიუბილეო წელი, ამ კონფერენციას 70 წელი შეუსრულდა და ჩვენი ქალაქის სასახელოდ უნდა ითქვას, რომ დაარსების დღიდან 70 წელია ქალაქი ფოთი გვერდით უდგას ეროვნულ სასახლეს და ამ კონფერენციაში სისტემატურად იღებს მონაწილეობას. ყოველთვის კარგი წარმატება ჰქონია, ფოთი ყოველთვის კარგარიშზე იყო, წელს გაიგზავნა 53 თემა. 53 თემიდან 8 პირველი ხარისხის დიპლომია, 8 სიგელია, დანარჩენი მეორე ხარისხის დიპლომი, ხოლო რაც შეეხება იმ პედაგოგებს, ვინც ხელმძღვანელობდნენ ბავშვების საქმიანობას, დაჯილდოვდნენ სიგელებითა და ფასიან მადლობის ფურცლებით. წელს უკვე ბავშვები მომართულები არიან იმისთვის, რომ საფუში მოიძიონ წყაროები, უკვე შერჩეულიც აქვთ საკონფერენციო თემები და იმედი გვაქვს, რომ მომავალი კონფერენცია ისეთივე შედეგიანი იქნება, როგორიც ლევანდელი კონფერენცია იყო. მადლობა მინდა გითხრა ქალაქის ყველა სკოლას, ყველა იმ მასწავლებელს, რომელიც გულისკურით მოეკიდა ბავშვის ნამუშევარს და ეს ბავშვის და მასწავლებლის თანაბარი წარმატება. აღსანიშნავია, რომ მოსწავლეების წარმატებაში დიდი წვლილი პედაგოგებს მიუძღვით, რომლებსაც მადლობის სიგელები გადაეცათ.